და დაგიბრუნდათ იმედის დილა და ჩვენი სტუმარია ვიცე-პრემიერი და ენერგეტიკის მინისტრი ბატონი კახი კალაძე. დილა, მშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა, რომ მიუხედავად რთული და გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა მოახერხეთ ჩვენთან სტუმრობა. როგორც ვიცით, უშუალოდ თქვენი სამინისტროს მონაწილეობით მოხდა ის, რომ ელექტროენერგიაზე შემცირდა ტარიფი 3.5 თეთრით მოსახლეობის ორი კატეგორიისთვის. რაიმე სიახლეს ხომ არ პირდება სამინისტრო ამ მიმართულებით? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით კონკრეტულ მაყურებელს და მინდა წარმატებული დღეისურვო დიდებულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს. ტარიფებს რაც შეეხება, ჩვენი სამინისტრო ჩართული იყო ამ ყველაფერში და მოახერხეთ 3.54 თეთრი შემცირებულიყო არსებული რაც იყო წლების განმავლობაში. იყო სამუშაო ჯგუფი შექმნილი, რომელიც მუშაობდა და მინდა გითხრათ, დღესაც განაგრძობს მუშაობას. კიდევ დეტალურად მოხდეს შესწავლა, თუ არის რაიმე შესაძლებლობა კიდე მოხდეს ტარიფების შემცირება იმ მესამე კატეგორიისთვის, რომელიც 300 კილოვატზე მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს. ჩვენ ამის გამო სამითვით შეგნებულად გავაფორმეთ ხელშეკრულება. ჩვენი მთავრობის მოთხოვნა იყო, რომ გაგვეგრძელებინა მუშაობა, იქნებ კიდე გამოგვენახა რაიმე მარჟა, მოგეხერხებინა შემცირება. თუ ვერ მოხერხდება, თუ არ გამოინახა და თუ არ იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ მოხდეს კიდე შემცირება, მაშინ უკვე გაფორმდება, მე გულისხმობ მარტის მერე, გაფორმდება უკვე გრძელვადიანი ხელშეკრულებები ამ კომპანიებთან იმ დაწეულ ტარიფზე, რომელიც არის დღეს. კუში გამართულ პრესკონფერენციაზე პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ თებერვალში შესაძლოა შემცირდეს გაზის ტარიფიც. თქვენ არაერთხელ განაცხადეთ, რომ ამ საკითხზე მუშაობს ნავთობისა და გაზის კორპორაცია. როდის გადაწყვეტა ვთქვათ ამ საკითხთა მიმართებაში მდგომარეობა და რამდენი თეთრი შემცირდება გაზის ტარიფი? გადაწყვეტილება მიღებულია, 10%-ით მოხდება შემცირება პირველ ეტაპზე, მაგრამ ჯგუფი, რომელიც მუშაობს ტარიფებზე, განაგრძობს მუშაობას და კიდე იქნება იყო შესაძლებელი უფრო მეტი პროცენტით მოხდეს ტარიფების შემცირება. ალბათ უკვე ერთი კვირის განმავლობაში უკვე ოფიციალურად გამოცხადდება, რომ ტარიფები არის გაზის ტარიფის მომხდელობაში შემცირებული. მე მინდა გითხრათ ის, რომ დანაპირები, რომელიც წინასაარჩევნოდ კაცსა ჩვენმა გუნდმა მომხდელობაში მაგ ტარიფების დაცვა და არამარტო ტარიფების სხვადასხვა პროგრამების განხორციელება, ეს დაიწყო, დაწყებულია. ასე რომ მინდა უთხრა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ის დაპირებები, რომელიც ჩვენ გავეცით, აუცილებლად ყველა დაპირება შესრულდება და დაიწყო უკვე შესრულება. ამასთან დაკავშირებით გუშინ პრესკონფერენციაზე ბატონმა პრემიერმა ძალიან კარგი და მკაფიო განმარტებები გააკეთა. არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად გამოდიან ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის წინააღმდეგ. როგორია ზოგადად თქვენი სამინისტროს პოლიტიკა ენერგეტიკის სექტორზე განვითარების გრძელვადიანი პერსპექტივებისთვის და რა პრიორიტეტები აქვს არჩეული სამინისტროს? ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას რაც შეეხება, ჩვენ არაერთხელ დაგვიფიქსირებია ჩვენი აზრი და მე დღეს კიდევ ვიმეორებ, მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ის რესურსები, რომელიც ქვეყანას გააჩნია ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობით, ახალი სიმძლავრეების მიღებით. ეს გვაძლევს საშუალებას ქვეყანა იყოს ენერგოდამოუკიდებელი და ენერგოუსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. არასამთავრობო ორგანიზაციებს რაც შეეხება ნაწილობრივ გარკვეულ, ასე ვთქვათ, კითხვებში, რომელიც მათ გააჩნია, მეც ვეთანხმები, არსებობდა კითხვები, იმით რომ წინა ხელისუფლება როდესაც იღებდა გადაწყვეტილებას ახალი ხესების მშენებლობასთან დაკავშირებით, ყოველგვარი გაფლების გარეშე, ყოველგვარი განმარტებების გარეშე, განხილვების გარეშე იღებდა გადაწყვეტილებებს, რაც ჩემი აზრით მიუღებელია და არ არის სწორი. როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი თემებზე ხდება ხოლმე გადაწყვეტილების მიღება, უნდა მოხდეს განხილვა, უნდა იყოს ჩართულები სხვადასხვა სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციები ამ ყველაფერში, უნდა მოხდეს დისკუსია, განმარტებები, თუ რა არის დადებითი მხარე, რა არის უარყოფითი, ყველაფერი უნდა გაკეთდეს, ასე ვთქვათ, გარემოს დაცვის ევროპული სტანდარტებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩვენ შექმნილი გვაქვს ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობს გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, NGO-ები, სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები, და დაიწყეთ უკვე განხილვა ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან დაკავშირებით. მაგალითად დავიღოთ ისეთი ჰიდროელექტროსადგური, როგორიც არის ხუდონი, რომელიც არის ენგურგესის მერე ერთ-ერთი ყველაზე დიდი 702 მეგავატის სიმძლავრის, და დავიწყეთ ამ თემის განხილვა, რამდენად მიზანშეწონილი იქნება ამის გაკეთება, რა იქნება დადებითი მხარეები, რა იქნება უარყოფითი მხარეები, რა მნიშვნელობა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. და როდესაც
დადებითი უფრო მეტი იქნება, ამის მერე მივიღებთ უკვე გადაწყვეტილებას, აშენდეს. ამის მერე ინვესტორი, რომელიც დაინტერესებული იქნება ინვესტიციების განხორციელების, მან უნდა მოამზადოს ტექნიკურ-ეკონომიკური დასკვნები, უნდა მოამზადოს გარემოს დაცვის კუთხით, რა და როგორ იქნება ეკოლოგიური საფრთხეები, რა იქნება, ესე იქნება მიღებული გადაწყვეტილება. კარგი, ვისაუბროთ ალტერნატიული ენერგიის წყაროებზე. როგორია თქვენი ხედვა საქართველოში ალტერნატიული ენერგიის წყაროების გამოყენებისა? ალტერნატიული ენერგიას, რაც შეეხება, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ევროპაში, მზის და ქარის ენერგიამოქმედებაში. ჩვენც აქტიურად მუშაობთ საქართველოში ქარის ენერგიის განვითარებაზე. არსებობს საქართველოში ადგილები, მაგალითად ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, სადაც შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ საინტერესოა ეს ფაქტორი, რომ ძალიან ძვირის ამონება ეს ყველაფერი. და ეს ბოლოს, საბოლოოდ უკვე როდესაც სადგურები დაეშვება, ამ ყველაფრის ფასი აისახება ტარიფებზე. და მე არ მგონია დღეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მზად იყოს, გადაიხადოს, ასე რომ ვთქვათ, ტარიფები, რომელიც ინვესტიციები განხორციელდება. არა ვართ მზად, ჯერ სოციალურად კიდევ გარკვეული პრობლემები არის. სამომავლოდ, რა თქმა უნდა, პერსპექტივა ძალიან დიდი აქვს ამ ყველაფერს და ჩვენი სამინისტროც აქტიურად მუშაობს და იმუშავებს მომავლისთვის, რომ გაკეთდეს ასეთი სადგურები. რა მოლოდინი გაქვთ ენერგეტიკის სფეროში ინვესტიციების შემოდენის კუთხით და თუ გეგმავს რა ამ კუთხით მიმართულებით მუშაობა სამინისტრო? ინტერესი უცხოელი ინვესტორებისგან ძალიან დიდია ჩვენს ქვეყანაში შემოსვლის, ინვესტიციების განხორციელების და მე ამას არ ვტრაბახობ, უბრალოდ ეს არის რეალობა, უნდა ვთქვა. ყველაზე დიდი ინტერესი უცხოელი ინვესტორებისა არის უშუალოდ ჩვენი დარგი, ენერგეტიკა და ენერგეტიკის განვითარება, იმიტომ საკმაოდ დიდი რესურსი აქვს ჩვენ ქვეყანას, მიიღოს ახალი სიმძლავრეები, ახალი ჰიდროელექტროსადგურები აშენდეს. ეს ყველაფერი განპირობებულია იმის გამოც, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოახდინოთ ელექტროენერგიის გაყიდვა, ვაწარმოოთ ვაჭრობა თურქეთთან, გაკეთდა ახალი 500 კილოვატიანი ხაზი, რომელიც ალბათ აპრილში უკვე დაიწყებს მუშაობას. ჩვენი მხრიდან საქართველოს მხრიდან ყველანაირი სამუშაო დასრულებულია, ამ პროექტის ღირებულება 300 მილიონში ადგენს, IBRD-ის დაფინანსებით მოხდა ეს ყველაფერი. ველოდებით თურქულ მხარეს, რომელსაც ჯერ სამუშაოები არ დაუსრულებია და როგორც გვეუბნებიან, თებერვალ-მარტში უკვე დასრულდება ყველანაირი სამუშაო და აპრილიდან უკვე შეგვეძლება ვაწარმოოთ ელექტროენერგიის გაყიდვა. ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება მხოლოდ გაზაფხულ-ზაფხულზე, როდესაც ჭარბი წყლები და ჭარბი ელექტროენერგია გვაქვს. ამთარში მაკუთხით პრობლემა გვაქვს. ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ელექტროენერგიის იმპორტს რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, ასე რომ ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ სფეროში ინვესტიციების განხორციელების, კიდევ უფრო იზრდება და გაიზარდა და ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს მათთან ურთიერთობა, თანამშრომლობა და ალბათ ძალიან მალე უკვე კონკრეტულ მემორანდუმებსაც მოვაწერთ ხელს. ბატონო კახი, თქვენ რამდენიმე დღეს წინ კახეთში იმყოფებოდით და ვიცით, რომ კახეთის ენერგოდისტრიბუცია გარკვეულ გაკოტრების რეჟიმში იმყოფება. რა მდგომარეობაა და რა ცვლილებებია მოსალოდნელი ამ კუთხით? კახეთში ზოგადად ცუდი მდგომარეობა თვითონ კომპანიის მხრივ და ქსელების მხრივაც მინდა გითხრათ. კომპანიას რაც შეეხება გაკოტრების რეჟიმში იმყოფება, მას ყავდა, ასე რომ ვთქვათ, უცხოელი ინვესტორები იყვნენ ამ კომპანიით დაინტერესებული და შეიძინეს. ეს იყო ლიტვური ჯგუფი ახემა და გარკვეული პრობლემები შეექმნა. ამ ადამიანებს გააჩნიათ პრეტენზია, რომ წინა ხელისუფლების მიერ მიზანმიმართულად მოხდა ამ კომპანიის გაკოტრება. ნუ ეს ახლა არ ვიცი მე რა არგუმენტები გააჩნიათ იმისთვის, რომ ასეთი განცხადებები გააკეთონ, მაგრამ ჩვენ მომავალში ვაპირებთ შევხვდეთ ამ ადამიანებს და ნორმალურად მაგიდასთან გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. თვითონ ქსელს რაც შეეხება, ძალიან რთული და ძალიან მძიმე სიტუაციაა, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია არსებული ოძები, ხაზები, ესეთი მდგომარეობა ჩემთვის ცოტა რთული იყო, გამეგო ოძებს ეჭირა ხაზები თუ პირიქით იყო. მართლა ძალიან ცუდი სიტუაცია. ერთი ამინდის შეცვლა, ეს წვიმა, ქარი, მაშინა ელექტროენერგიის გათიშვა ხდება და იმიტომ არის, რომ უკმაყოფილება სიცოს მოსახლეობაში. ამინდის სულება დენის გათიშვა მაშინ ხდება. ამიტომ ძალიან ბევრი სამუშაო იქნება მაქრივაც გასატარებელი არსებული ხაზების, ქსელების რეაბილიტაციის და ქვესადგურების რეაბილიტაციის კუთხით.
აკეთებ სპორტით ვიყავი დაკავებული და თუ რაიმე გამოჩინე ამ ქვეყანაზე, რა თქმა უნდა, სპორტის და ფეხბურთის დამსახურება გამოსამშვიდებელ მარშრუტს შეეხება. გვინდოდა ეს, გვინდოდა გამეკეთებინა სექტემბერში, მაგრამ გახსოვთ, რა მდგომარეობა იყო, წინა საარჩევნო კამპანია იყო და შეშინებულმა სააკაშვილმა სტადიონზეც მოვიწყო. Ყარი გითხრა, დინამო არენა არ მოგწეს, იმიტომ იფიქრეს რომ ალბათ ამას რაღაც წინა საარჩევნო მისთვის გამოვიყენებდით კამპანიისთვის, მაგრამ არაუშავს. გავაკეთებთ გაზაფხულზე, როდესაც უკვე დათვება, კარგი ამინდები იქნება. ვაძლევ ჩემ გულ შემოდგეროს პირობას, რომ აუცილებლად ჩავატარებთ ამ შეხვედრას. სხვათაშორის სოციალურ ქსელზე ძალიან ბევრი წერილი მოდის ამასთან დაკავშირებით, თუ როდის ჩატარდება, როდის იქნება ეს შეხვედრა, ვინ ჩამოვა. სავარაუდოდ იცით ალბათ, ხო? სავარაუდოდ ამხანაგური შეხვედრა იქნება. დიახ, ამხანაგური შეხვედრა იქნება. ყველა ის ადამიანი, ის ფეხბურთელი, რომელსაც წლების განმავლობაში მომიწია თამაში, დიდ წარმატებებს მივაღწიეთ, ჰქონდა ასე მარცხიც და ერთად განიცდით ამ ყველაფერს და ყველა იმ ფეხბურთელს მოვიწოდ და იქნება ეს შეხვედრა ჩატარდება. ანუ გრანდიოზული მატჩი გველის წინ. ანუ საინტერესო იქნება. ისე აგაგიჭირდეს რაღაც რადიკალურად განსხვავებულ სფეროში გადმოხვედით, ხო, ფეხბურთიდან პოლიტიკაში. ეს პირველი ნაბიჯები როგორი იყო? რთული იყო, მაგრამ სიმართლე გითხრა, ესეთი ადამიანების გვერდით მომიწია ყოფნა, იგივე ბატონი ბიძინა ივანიშვილი და სხვა ჩვენი თანაგუნდელები, რომ ძალიან მალე გავეკვირეს სიტუაციაში. ძალიან მალე ავითვისე ის ყველაფერს, სხვათაშორის, როდესაც გადაწყვეტილება მივიღე იმის, რომ ფეხბურთს თავსვანებებდი, ძალიან ბევრი კრიტიკა მოყვა ამას, სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო. მაგრამ მე ვფიქრობ, ყველაფერი ნორმალურად არის. და არ ვიცი, ჩემ თავზე არ მინდა დავიწყო საუბარი, ასე რომ დავისთავარია იგივე ნორმალურად. წარმატებას გისურვებ. მინდა რომ ვისარგებლო ერთის შემთხვევით. ბაბოჩემი გარდაიცვალა 3 წლის წინ, თუმცა 7 წლის წინ თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი იყო და დაწერა წერილი, რომელიც მთხოვა, მაშინ ჯერ კიდევ მილანში თამაშობდით, მთხოვა, რომ თქვენთვის გამომეგზავნა. თუმცა თქვენთან როდესაც გაეცნობით ამ წერილის შინაარს, მიხვდებით, რომ იმ ეტაპზე ნამდვილად ვერ გამომაგზავნიდი მე ჩემი ინიციატივით ამ წერილს. ამიტომ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და სამწუხაროდ ბაბოჩემი ქვეყნად ისე წავიდა, რომ არ იცოდა, რომ ეს წერილი ამდე არ მოსულა. ამიტომ მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და პირდაპირ ადრესსაც გადავდო, გადავწე არა მეილით თქვა და ინტერნეტის საშუალებით, არამედ პირისპირ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებას გისურვებთ. ჩვენს ეთერში რეკლამის როა და რეკლამის შემდეგ იმედის დილა კლავ დაგიბრუნდებათ.